სადაც ჩვენ ვიდეოს ჯანსულ კახედი სახელობის ბაღში და ვიცი რა მაგარია. პაკა. ნუკა. ესა სად დავტრია ძალიან. აუ, ეხა ჩვენ ვიყავით ვიღაცის ბაღში და რა სილამაზე იყვიცი? I'm just gonna make it up off a mall. და რა ხალხს აკუჩა? ეხანოდორ. მოდი ნიცა, ნიცა. ლა აინა. შეიძლება ჩეპარუია ზედა. კარგი შეპარულა მელა. რა და ჯუჩულა მაგარელა. ელა მაგარა შმელა. ეხლა არის 10 ხდება, მე მგონი. წამედი ხეთა. შენდება. ხეთა. ჰა. ნუკა, ვიდეოს გიყურე. ვაი, მე თვალებში მაგ. ეხლა არის 9 სრულდება და ჩვენ კლასში ვარ. ნუ ერთ მივდივარ დაღლილ და კონსულ გამობრუნდა.